ქართული ჟანრული პროზისთვის დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. იმიტომ რომ შარშან პირველად რაც ქართული ლიტერატურა დაიწყო, მას შემდეგ პირველად იყო რომ შარშან გამოვიდა კრებული, სადაც იყო ჟანრული პროზიდან მოთხრობები, ინსომნია ერთი და წელს გამოვიდა მეორე კრებული ინსომნია. Visat ucvar se jandrebi matris hoistar iesa sifarloa radgan ashkarat shimshilis gnoba gva kartuli jandruli prozis mimar anu idea didi khis ganobashi qoba pirada 3 tsilis ganobashi mushaodi tsiglis magazinashi ertertshi da ik ragatsa teknikuri mizezebis gamo randomjerme momentia game darchena da gatsheneba da mashin tserdi vapiru romas romelis trendia gamobotnebia da თვითონ ეს აურა რო ნახევრად ჩაბნელებული ციგნის მაღაზიაში ვიჯექი და წერდი და თან იქ იყო საქართველოს კამერები ჩართული ყოველი შემთხვევისთვის უკვე ჩემთვის რაღაცა რეალიტი შოუს ელემენტებს ატარებდა და მომწონდა ემოციური თვალსაზრისით პირველ რიგში ყოველი თაიმი გადავიდა ის როლი ფოლოგი საინტერესოა რომ რაღაცისთვის ემზადები რომ ცდილობ აი ფიქრობ რა შეიძლება გამოვიდეს და არჩევ და რაც რა ფიქრი გაქვს ის რომ გადაგაქვს და თან გათვლილი გაქვს იმაზე რომ როგორ გაიგებს ამას ან ჟიური და მე როგორ გაიგებს მკითხველი საინტერესო გამოცდილებაა რა თქმა უნდა და თვითონ ბუქსიტიში წერის პროცესი იყო მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე იდეალური მონაკვეთი ჩემი ცხოვრების ექსტების მიზანი იყო რომ უბრალოდ შემდგარიყო პრეცედენტი იმიტომ რომ ჩვენ არ ყავდა ჩვენ ყავდა მხოლოდ ერთი ავტორი რომელიც წერდა პერმანენტულად ნატო დავითაშვილი რომელიც წერდა პერმანენტულად ფენტეზი ჟანრში სხვა დანარჩენებს ნუ ვიღაცას რაღაც ქონია შეიძლება გამოგვეყნებოდა მაგრამ ესე ასე სისტემიზირებულად არ ქონდა ეს ავტორები რომლებიც წერდნენ და აი ამ წიგნის შედეგად უბრალოდ შედგა პრეცედენტი რომ ერთ წიგნში იყო შვიდი სხვადასხვა ავტორი მიერ დაწერილი ჟანრული პროზა და ეს უკვე რაღაც მასშტაბი იყო შვიდი სხვადასხვა ავტორის სხვადასხვა ჟანრული პროზა ამ წიგნების შეძენა შეიძლება ყველა მაღაზიაში, წიგნის მაღაზიაში, რამდენიც ჩემთვის ცნობილია, პირველ რიგში რა თქმა უნდა ბუქსიტიში, იმიტომ რომ ბუქსიტი არის მჭიდროდ თანამშრომლობაში ქარჩხაძის გამომცემლობასთან, რომელიც გამოსცა ეს წიგნი, პერსპექტივაში მომავალ წელს იქნება ალბათ საფულში ისევ მესამე ჩატარდება ისინი და ყველას მოუწოდებ, რომ ჩაერთონ ამ პროექტში.